საღამო მშვიდობის უყურებთ კურიერს 6 საათზე თამთა გაზაშვილთან ერთად. პირველი სამხრეთ ამერიკელი პაპი, რომელმაც კათოლიკური ეკლესია შეცვალა, ფრანცისკე 88 წლის ასაკში გარდაიცვალა. პონტიფიკოსის გარდაცვალების დროდ ვატიკანმა დილის 7 საათი და 35 წუთი გამოაცხადა. თავდამბლობა პომპეზურობის წინააღმდეგ 12 წლიანი ისტორია დღეს დასრულდა. კათოლიკური ეკლესიის ახალ მეთაურს მაისში აირჩევენ. ფრანცისკე არგენტინაში იტალიელი მიგრანტების ოჯახში დაიბადა. მან სწრაფად მოიპოვა მოდერნიზატორის რეპუტაცია, ის ხშირად საუბრობდა მიმდინარე გლობალურ საკითხებზეც, მიგრაციაზე, ომსა და კლიმატის ცვლილებაზე. პაპ ფრანცისკეს პნევმონიის გამო მიმდინარე წლის 14 თებერვალს ჰოსპიტალიზაცია დასჭირდა 38 დღიანი მკურნალობის შემდეგ ის ვატიკანის რეზიდენციაში დაბრუნდა. პაპი საჯაროდ ბოლოს სულ რამდენიმე წუთით გუშინ გამოჩნდა, მან მორწმუნეებს აღდგომის დღესასწაული მიულოცა, თუმცა სააღდგომო მიმართვა მის ნაცვლად არქიეპისკოპოსმა დიეგო რაველიმ წაიკითხა. ძვირფასო ძმებო და დებო, ღრმა მწუხარებით მიწევს განვაცხადო ჩვენი წმინდა მამის, ფრანცისკეს გარდაცვალების შესახებ. დღეს დილის 7 საათსა და 35 წუთზე რომის ეპისკოპოსი ფრანცისკე მამის სახლში დაბრუნდა. მისი მთელი ცხოვრება მიძღვნილი იყო უფლისა და მისი ეკლესიის მსახურებას. მან გვასწავლა თუ როგორ უნდა ვიცხოვროთ სახარების ღირებულებებით, ერთგულებით, გამბედაობითა და უნივერსალური სიყვარულით, განსაკუთრებით ყველაზე ღარიბი და მარგინალიზებული ადამიანების სასარგებლოდ. უდიდესი მადლიერებით მისი მაგალითისთვის, როგორც უფალი იესოს ჭეშმარიტი მოწაფისა, ჩვენ ვაბარებთ პაპ ფრანცისკეს სულს ერთიანი და სამებაში გამეფებული ღმერთის უსაზღვრო მოწყალე სიყვარულს. რომის პაპის გარდაცვალებას მსოფლიო ლიდერები ეხმიანებიან. იტალიის პრემიერ-მინისტრის გამოქვეყნებულ სამძიმრის წერილში ვკითხულობთ, რომ მორწმუნეებმა დიდი ადამიანი და მწყემსი დაკარგეს. როგორც ჯორჯა მელონი წერს, რომის პაპი მოუწოდებდა მსოფლიოს გამოიჩინა გამბედაობა და შეეცვალა გეზი, აირჩია გზა, რომელიც განადგურების მაგივრად აშენებს, აღადგეს და იცავს. განცხადება გაავრცელა ევროკომისიის პრეზიდენტმა ურსულა ფონ დერ ლაიენმა. დაწერა, რომ პაპმა ფრანცისკემ საკუთარი თავდაბლობით და ადამიანებისადმი სიყვარულით მილიონობით მორწმუნე შთააგონა. მწუხარებას გამოთქვამს საგარეო და უსაფრთხოების საკითხებში ევროკავშირის უმაღლესი წარმომადგენელი კაია კალასი წერს, რომ რომში ბოლოს შეხვედრის დროს პაპ ფრანცისკეს ყველაზე დაუცველი ადამიანების ღირსების დაცვისთვის მადლობა გადაუხადა. ვიდეო მიმართვა გაავრცელა საფრანგეთის პრეზიდენტმა. სულს გამოვხატო ჩემი ყველაზე გულწრფელი თანაგზნობა მსოფლიოს ყველა კათოლიკესადმი. მინდა მათ ჩვენი მხარდაჭერა გამოგუცხადო. ასევე ხაზი გაუსვა იმ განსაკუთრებულ ადგილს, რომელიც რომის პაპს ფრანცისკეს ჩვენს გულებში აქვს. საკუთარი ნაბიჯებით ის მსახურების განმავლობაში დიდი თავმდაბლობითა და განსაკუთრებული გულისხმიერებით მხარს უჭერდა ყველაზე დაუცველებს და მოწყვლადებს, განსაკუთრებით კი ამ ომისა და სისასტიკის დროს. ამით მან ერთგულება გამოავლინა იმ ტრადიციის მიმართ, რომელიც მისთვის ძვირფასი იყო. ვატიკანის სამძიმრის წერილებს იღებს საქართველოდანაც პრემიერ-მინისტრი პაპი ფრანცისკეს გარდაცვალების გამო ღრმა მწუხარებას გამოთქვამს. მისი მშვიდობის თანაგრძნობისა და ერთიანობის მემკვიდრეობა გაგრძელდება. ქართველი ხალხის სახელით გულწრფელ სამძიმარს უცხადებ მთელ მსოფლიოს კათოლიკურ საზოგადოებას, წერს ირაკლი კობახიძე. სამძიმრის წერილი გაავრცელა საქართველოს პრეზიდენტმაც. რომის პაპი ფრანცისკე სამუდამოდ არჩება მსოფლიო ისტორიაში, როგორც ღირსების, თავდაბლობისა და თანაგრძნობის სიმბოლო, მშვიდობისა და ერთიანობის მქადაგებელი, რომელიც შთააგონებდა და რწმენით ავსებდა ადამიანებს. მარადისობას დარჩება მისი სახელი და ღვაწლი, წერს მიხეილ ყაველაშვილი. რომის პაპის გარდაცვალების გამო მწუხარებას გამოთქვამს და სამძიმრის წერილს ავრცელებს ქართული ოცნების საპატიო თავმჯდომარე ბიძინა ივანიშვილი. პაპი ფრანცისკე ყოველთვის მოწოდებული იყო მშვიდობისა და სიკეთის გავრცელებისკენ, როგორც იმედის, თანაგრძნობის, მშვიდობისა და ერთიანობის სიმბოლო. პაპი ფრანცისკე კვლავ მაგალითი იქნება მილიონობით ადამიანისთვის. გულწრფელ სამძიმარს უცხადებ ყველას, ვინც გლოვობს ამ დიდ დანაკარგს, აღნიშნულია ბიძინა ივანიშვილის სამძიმრის წერილში. რომის პაპის გარდაცვალებასთან დაკავშირებით სამძიმრის წიგნი გაიხსნება თბილისში, საორგანიზაციო საკითხებით ცნობილი მოგვიანებით გახდება. პონტიფიკოსის დაკრძალვისა და ახალი პაპის არჩევის პროცედურებზე კურიერთან თბილისის კათოლიკური საკათედრო ტაძრის წინამძღვარმა ისაუბრა. რომის პაპი ფრანცისკე დღეს 21 აპრილს დილის 7 საათსა და 35 წუთზე გარდაიცვალა. თარიღი დაკრძალვის ჯერ არ არის ოფიციალური ინფორმაცია. დაკრძალვის შემდეგ, როგორც ყოველთვის ხდება ხოლმე, ახალი პაპის არჩევა, დაინიშნება კონკრეტული თარიღი, რომლის დროსაც მთელი მსოფლიო მასშტაბით ყველა კარდინალი ჩამოვა ვატიკანში და არის არჩევნები. მთელი კათოლიკური სამყარო, მთელი კათოლიკური ეკლესიები მთელ მსოფლიოში
ეხლა ვლოცვლობთ აცგარდაცვლილი პაპი ფრანცისკეს სულისათვის. სხვა თემებით განვაგრძობთ გამოშვებას. ქართული ოცნების დაფუძნებიდან 13 წელი გავიდა პარტიის პოლიტიკური საბჭო განცხადებას აქვეყნებს ტექსტში ვკითხულობთ, რომ 2012 წლის 21 აპრილს ბიძინა ივანიშვილმა შექმნა პოლიტიკური გაერთიანება და უმძიმეს პერიოდში საკუთარი ოჯახის სიცოცხლის რისკის ფასად გადამწყვეტი ბრძოლა გამოუცხადა ქვეყანაში დამყარებულ სისხლიან დიქტატურას. რეჟიმზე გამარჯვების შემდეგ ქართული ოცნების პირობებში საქართველოს მყარად დაეფუძნა დემოკრატიისა და სამართლის უზენაესობის პრინციპებს, ადამიანის ძირითად უფლებებსა და თავისუფლებებს და შეუქცევადი განვითარების რელსებზე დადგა საქართველოს დღეს არის დამოუკიდებელი და სუვერენული, როგორც არასოდეს ვკითხულობთ ქართული ოცნების პოლიტიკური საბჭოს განცხადებაში. ქართული ოცნების ხელისუფლება არის საქართველოს პირველი ხელისუფლება დამოუკიდებლობის აღდგენის შემდეგ, რომლის პირობებში ქვეყანას ომი არ ჰქონია. ამასთან უწყვეტი მშვიდობა ქართულმა ოცნებამ ურთულესი გეოპოლიტიკური ვითარების პირობებში შეინარჩუნა. ამ მხრივ განსაკუთრებით რთული იყო გასული 3 წელიწადი, როდესაც საქართველოს მეორე ფრონტად ქცევის პირდაპირი საფრთხე შეექმნა. თუმცა უმძიმესი ზეწოლისა და შანტაჟის მიუხედავად, ხელისუფლება ამ გამოწვევასაც ღირსეულად გაუმკლავდა და უმკლავდება. საზოგადოება კი ხედავს, რომ ვერავითარი და შანტაჟი, ვერავითარი სანქციები და განცხადებები ვერ აიძულებს ქართული ოცნების ხელისუფლებას საქართველოს ომის ქარ ცეცხლში გახვიოს, რაც ჩვენს ქვეყანას განადგურებას მოუტანდა. 2012 წელს უმძიმესი დემოკრატიული უკუსვლის 9 წლიანი პერიოდი უწყვეტმა დემოკრატიულმა წინსვლამ ჩაანაცვლა. ქართული ოცნების ხელისუფლებამ 2012 წლის 1 ოქტომბერს წარსულს ჩააბარა უმძიმესი ავტორიტარული რეჟიმი, არადემოკრატიული კონსტიტუცია, არჩევნების გაყალბება, ადამიანების წამებისა და არაადამიანური მოპყრობის პრაქტიკა, ბიზნესის რეკეტი, მონოპოლიზებული მედია, პოლიტიკურ კონტროლს დამორჩილებული სასამართლო და უამრავი სხვა მანკიერება. დღეს საქართველოში დაცულია ადამიანის უფლებები, ქვეყანას აქვს დემოკრატიული კონსტიტუცია, ტარდება სამართლიანი არჩევნები, აღიკვეთა ადამიანების წამება და არაადამიანური მოპყრობა, ბიზნესი თავისუფალია, როგორც არასდროს, დაცულია სასამართლოს დამოუკიდებლობა, უზრუნველყოფილია მედია პლურალიზმი. საქართველოს ეკონომიკური განვითარების სწორ გზას დაადგა. 2012 წლის შემდეგ ქართულ ეკონომიკას ორ გლობალურ და რეგიონალურ ეკონომიკურ კრიზისთან მოუწია გამკლავება. თუმცა რეალური ეკონომიკური თავისუფლების დამკვიდრების, ბიზნესის რეკეტის, აღკვეთისა და სწორი ეკონომიკური პოლიტიკის პირობებში საქართველოს სირთულეები წარმატებით დაძლია და ქვეყნის ეკონომიკა გაასამაგა. გასული 4 წლის განმავლობაში საქართველოს ეკონომიკა საშუალოდ 9.7%-ით იზრდებოდა, რაც რეგიონში და ევროპაში საუკეთესო მაჩვენებელია. მსოფლიო ბანკის მონაცემებით 2012 წლის შემდეგ საქართველოში 3-ჯერ შემცირდა სიღარიბის მაჩვენებელი და 700,000-მდე ადამიანმა დაძლია სიღარიბე. 2012 წლიდან ფუნდამენტურად შეიცვალა სახელმწიფოს მიდგომა სოციალური პოლიტიკისადმი, დაინერგა საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამა, არსებითად გაფართოვდა სოციალური დახმარების პაკეტები სოციალურად დაუცველი მოსახლეობისთვის. საქართველოს ევროინტეგრაციის გზაზე ყველა ხელშესახებ პროგრესს სწორედ ქართული ოცნების ხელისუფლების პირობებში მიაღწია. სწორედ 2012 წლის შემდეგ მოაწერა ხელი ქვეყანამ ასოცირების ხელშეკრულებას და თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმებას და მიიღო უვიზო მიმოსვლის რეჟიმი. ბრძოლით მოვიპოვეთ კანდიდატის სტატუსიც, რომელიც საქართველოს არაკეთილმოსურნეებს და მათი კარნახით მოქმედ ევროპულ ბიუროკრატიას საქართველოს წინააღმდეგ შანტაჟის ინსტრუმენტად ჰქონდათ მოაზრებული. მიუხედავად იმისა, რომ ევროპული ბიუროკრატია დღესაც საქართველოს შანტაჟითა და ხელისუფლებაში არადემოკრატიული ძალების დაბრუნების მცდელობით არის დაკავებული, საზოგადოებას ვაძლევთ პირობას, რომ ჩვენი პოლიტიკური გუნდი ყველა გამოწვევას ღირსეულად გაუმკლავდება და საქართველოს 2030 წლისთვის დაანონსებულ ევროკავშირის გაფართოებას ყველა კანდიდატ ქვეყანაზე უკეთ მომზადებული შეხვდება. იმეც ვიტოვებთ, რომ ამ დროისთვის ბრიუსელის დღევანდელი ბიუროკრატიაც ღირსეული, დამოუკიდებელი და ევროკავშირისა და ევროპის მომავალზე ორიენტირებული პოლიტიკური ელიტით ჩანაცვლდება. თბილისში პოლიტიკური დისკუსიის თემა ბრიუსელის ახალი გეგმა, რომლის მიხედვით ევროკომისიას ვიზა ლიბერალიზაციის შეჩერების ექსკლუზიური პრეროგატივა ენიჭება. ქართულ ოცნებაში მიაჩნიათ, რომ სავიზო პოლიტიკა ბრიუსელმა შესაძლოა მესამე ქვეყნებზე ზეწოლისთვის, მათ შორის საქართველოსთან მიმართებით გამოიყენოს. ამ კონტექსტში კი აკრიტიკებენ ოპონენტებს, აცხადებენ, რომ არაერთი ოპოზიციონერი პოლიტიკოსი ითხოვდა უვიზო შეჩერებას ევროკავშირისგან, რათა მათ გასჩენოდათ ხელისუფლებაში დაბრუნების შანსი. უვიზო რეჟიმის გაუქმების დიდ რისკებს ხედავს ოპოზიცია, სადაც სრულ პასუხისმგებლობას ამაზე სწორედ სახელისუფლებო პარტიას აკისრებენ. რეალურად ობიექტური რისკი იმისა, რომ საქართველოს დაკარგოს ვიზა ლიბერალიზაცია არის ძალიან მაღალი და პოლიტიკური პასუხისმგებლობა ამაზე, რა თქმა უნდა, არის ქართული ოცნების ოპოზიციის სპექტრი. ასეთ დროს ვერაფერს ვერ იზამს. ან ერთი ან მეორე ტიპის შედეგის დაყენების მიზნით. ისაც ჩვენ შეგვიძლია გავაკეთოთ არის ახალი არჩევნების გზით ამ ხელისუფლების შეცვლა.
ევროკავშირის 71 ქვეყანასთან აპირებს ვიზარი ლიბერალიზაციის გამარტივების საკითხის გადახედვას, ეს რა თქმა უნდა მხოლოდ საქართველოს არ უკავშირდება, თუმცა შესაძლოა მომავალში სწორედ საქართველოს მიმართ იყოს ეს მექანიზმი გამოყენებული შანტაჟისათვის, რადგან იცით, რომ ჩვენ 2017 წლის მერე ყველა ჩვენ ვალდებულებას ვასრულებთ და შევასრულებთ მომავალშიც, ამიტომ ეს უკვე იქნება მხოლოდ პოლიტიკური საკითხი და რა თქმა უნდა უკავშირდება მათ შორის ქართული ოპოზიციის მოთხოვნას, რომ გაუქმდეს ქვეყანაში უვიზო მინუსლემისაც, რომ კიდევ გართულდეს ჩვენს ქვეყანაში სოციალური, ეკონომიკური მდგომარეობა, რომ იქნება ამის ნიადაგზე მაინც მიეცეს ოპოზიციას საშუალება როგორმე დაბრუნდეს ხელისუფლება, შეგვიძლია რა თქმა უნდა მხოლოდ არეულობის და დესტაბილიზაციის გზით. დაახლოებით 5 თვე თვითმმართველობის არჩევნებამდე, სანამ 4 ოქტომბრის მარათონი აქტიურ ფაზაში შევა, ჯერ კიდევ გასარკვევია, ვისი ნომერი დახვდება მოსახლეობას საარჩევნო ბიულეტენზე. ამ ეტაპზე ვიცით, რომ არჩევნებში ოპოზიციიდან მონაწილეობს გირჩი, იგივე მოხდება დიდი ალბათობით გიორგი გახარიას შემთხვევაშიც, რადგან მან საჯაროდ განაცხადა, რომ ემზადება მუნიციპალური არჩევნებისთვის. ისევ ღიად ტოვებს საკითხს. მამუკა ხაზარაძის გუნდი ამ დრომდე კატეგორიულ უარზეა ნაციონალური მოძრაობა. ჩვენი კოალიცია ძლიერი საქართველოს არ მიიშურს, ეს არის აქტუალური და რელევანტური საკითხი, შესაბამისად ჩვენ არ ვსაუბრობთ ამ საკითხზე და ვაგზელებთ საუბარს, ფიქრს და მუშაობას იმ საკითხზე, რომელიც ჩვენი აზრით არის ყველაზე რელევანტური, ეს არის ახალი საპარლამენტო არჩევნები და პოლიტიკების გათავისუფლება. არაფერი სხვა ჩვენი ღმერთწმენით არ არის არც აქტუალური და არც საინტერესო აქ და ახლა. ამ უცემულობაში როცა აღარ არსებობს უბრალოდ არჩევნები საქართველოში, ვერანაირ არჩევნებში მონაწილეობას ვერ მიიღებთ. რა თქმა უნდა, გიორგი გახარიას გუნდის განცხადებები აშკარად ტოვებს იმ შთაბეჭდილებას, რომ რა თქმა უნდა, მათ აქვს აბსოლუტურად განსხვავებული დამოკიდებულება ძალიან ბევრ საკითხთან მიმართებაში, მით უმეტეს ამ საკითხთან დაკავშირებით, ამიტომ ახლა ვერ ვიტყვი, რომ ერთიანი არის. იმედს ვიტოვებ, რომ ეს არ იქნება ის საკითხი, სადაც ასე ვთქვათ, განსხვავებული პოზიციები ექნება მთავარ ოპოზიციურ აქტორებს. ნაცმოძრაობას რასაკურელია ვერ მოვთხოვთ იმას, რომ სალომე ზურაბიშვილის დაექვემდებაროს რომელიც სააკაშვილს არ წყალობდა თავის დროზე და მის ჩანაცვლებისთვის არის წამოწეული წინ. არ ფიქრობს ამის გაკეთებას ყოველ შემთხვევაში ადამიანების დასანახად. მაგრამ აი თითქოს და ეს დაშლილი და მოშლილი ორგანიზმი აი ამ ერთი გეგმით და აი ამ ავანტყოფობით მარიონეტობის ავანტყოფობით შეპყრობილი რასაკვირველია თავის სისუსტის გამოსწორებას ცდილობს გარკვეული ჩახლართული პასუხებით მოულოდნელ სიხარულზე აი ამ რესურსზე რომელიც მას თითქოს და გააჩნიათ. ერთადერთი რესურსი რაც არის ეს არის სამწუხარო ფაქტი ის რომ გარკვეული ჯგუფი ადამიანებისა რომლებიც გარედან ემსახურებიან Deep State-ს, ომის პარტიას ჯერ კიდევ არსებობენ და ჯერ კიდევ მხარს უჭერენ აი ამ ხალხს. მართლმადიდებლური ეკლესია საფლავთა კურთხევის დღეს აღნიშნავს, მოქალაქეები საფლავზე გადიან და ტრადიციის შესაბამისად პასკა და წითელი კვერცხები მიაქვთ. დილიდან ხალხმრავლობა მუხათგვერდის სამხედრო სასაფლაოზე, სადაც დაღუპულ გმირებს იხსენებენ. ოჯახის წევრებთან ერთად ადგილზე იყვნენ თავდაცვის მინისტრი და სამხედრო პირები. ვირიშვილი ყავდა სამშობლო შესწირა ზოკლუთარი და კარკუცარილა საფლავს თავტერი. შვიცი წავიდა და დაბომბვაში მოხდა და განისვენებდა იგი და დამიწვეს რა. 30 წლის იყო ზუსტად დაბადების იმისი ჰქონდა. თავის შეეწერა უყვარდა. მიცვალებულთა ხსენების დღეს მე მქონდა საშუალება ძმათა სასაფლაოზე მომენახულებინა ჩვენი გმირების საფლავები. მე საუბრა მათი ოჯახის წევრებთან და რა თქმა უნდა კიდევ ერთხელ დიდი მადლიერება გამომეხადა მათი თავდადებისათვის, მათი სამშობლოს სიყვარულისათვის, მათი პატრიოტიზმისათვის და მათი გმირობისათვის. ასეთი ადამიანების საქციელზე ასეთი ადამიანების მაგალითზე დგას საქართველოს სახელმწიფო და რა თქმა უნდა ჩვენი თავდაცვის ძალებიც. ჩვენ კიდევ თავდაცვის ძალებში გავაკეთებთ ყველაფერს იმისათვის, რომ გვერდში დაუდგეთ ჩვენი გმირების ოჯახებს. დილის 8 საათიდან საღამოს 8-მდე თბილისის სასაფლაოების მიმართულებით უფასო ავტობუსები მოძრაობს, დაწესებულია 9 მარშრუტი. მერის ინფორმაციით მუნიციპალური ტრანსპორტი იმოძრაობს მეტროსადგურ მარჯანიშვილის, დელისის, სარაჯიშვილის, ვარკეთილის სადგურის მოედნის მიმდებარე ტერიტორიიდან, დიდუბის ზედა გასასვლელიდან, ასევე ბესარიონ ჭიჭინაძის ქუჩიდან და ვარკეთილის მესამე მასივიდან, კერძოდ შუამთისა და აბაშვილის ქუჩების გადაკვეთიდან. აღდგომა სულოცავ ჯერ მთლიანად საქართველოს და ეს დღე ძალიან კარგია, იმიტომ რომ მიც მუშაობთ ამ დღეს მიცვალებულების საფლავზე გავდივართ და მათ ულოცავთ აღდგომის დღესასწაულს. ყველას და მთელ საქართველოს ულოცავ ამ ბრწყინვალე დღესასწაულს, უსურვებ შერიგებას,
ურთიერთპატივისცემას, დათმობას, ყველაფერ კარგს, ყველასთვის კარგი მოედანოს, მთელ საქართველოსთვის, მთელ ქვეყნიერებისთვის ამ წყინვალე დღესასწაულს. დედაქალაქის მუნიციპალური სასაფლაოების მიმართულებით მოსახლეობის გადაადგილების ხელშეწყობის მიზნით თბილისის მუნიციპალიტეტის მერიამ დააწესა სპეციალური მარშრუტები, სადაც მომსახურება იქნება უფასო. ეს მომსახურება განხორციელდება, გუშინ უკვე განხორციელდა 20 რიცხვში და დღესაც უკვე მიმდინარეობს. მომსახურება დაწყებული არის დილის 8 საათიდან და გაგრძელდება საღამოს 8 საათის ჩათვლით. აღდგომის დღესასწაული და რამდენიმე საათში რუსეთმა უკრაინას აქტიურად შეუტია დრონები დაარტყეს რამდენიმე რეგიონს. განგაში სიგნალი ჩაერთო კიევის რეგიონში, ასევე ხერსონში, დნეპროპეტროვსკში, ჩერკასში, მიკოლაევსა და ზაპოროჟიეში. ქალაქ მიკოლაევის მერმა ოლექსანდრ სენკევიჩმა განაცხადა, რომ ქალაქში აფეთქებების ხმა ისმოდა. რუსეთმა სააღდგომოდ ერთდღიანი ცეცხლის შეწყვეტა გამოაცხადა, თუმცა უკრაინული მხარე ირწმუნება, რომ მოსკოვს არც ეს პირობა შეუსრულებია. მიმდინარე საომარი მოქმედებების ფონზე შტატების პრეზიდენტი იმედს გამოთქვამს, რომ მომავალ კვირაში რუსეთი და უკრაინა შეთანხმებას მიაღწევენ. ამის შესახებ დონალდ ტრამპმა საკუთარ სოციალურ ქსელში დაწერა. რუსულმა ძალებმა უკვე 26 შეტევა განახორციელეს. ჩვენ ვაფიქსირებთ რუსეთის მიერ განხორციელებული ცეცხლის სრული შეწყვეტის ვალდებულების ყველა დარღვევას აღდგომის პერიოდში და მზად ვართ მივაწოდოთ საჭირო ინფორმაცია ჩვენს პარტნიორებს. ან პუტინს არ აქვს სრული კონტროლი თავის არმიაზე, ან ვითარება ამტკიცებს, რომ რუსეთში არაპირებენ ომის დასრულებისკენ რეალური ნაბიჯების გადადგმას და მხოლოდ სასურველი პიარით არიან დაინტერესებული. ამერიკის შეერთებული შტატების მიერ შემოთავაზებული სრული და უპირობო 30 დღიანი ცეცხლის შეწყვეტის წინადადება რუსეთის მხრიდან 39 დღის განმავლობაში უპასუხოდ დარჩა. ამერიკის შეერთებულმა შტატებმა გააკეთა ეს წინადადება. უკრაინამ დადებითად უპასუხა, მაგრამ რუსეთმა იგნორით. რუსეთი თუ ახლა უცებ ნამდვილად მზად არის სრული და უპირობო სიჩუმისთვის, უკრაინა შესაბამისად იმოქმედებს. რუსეთის ქმედებების სარკისებურად. სიჩუმის საპასუხოდ სიჩუმე, თავდასხმების საპასუხოდ თავდაცვითი დარტყმები. უკრაინის საგარეო საქმეთა სამინისტრო Fox News-ისგან ბოდიშის მოხდა სითხოვს. აღდგომის ღამეს ამერიკულმა ტელეარხმა მოსკოვიდან და კიევიდან ღვთისმსახურება პირდაპირ ეთერში პარალელურ ფანჯრებში აჩვენა, თუმცა კიევის წმინდა მიხეილის ოქროს გუმბათოვან მონასტერს ქვემოთ ეწერა კიევი, რუსეთი. დაახლოებით 20 წუთის განმავლობაში ამ ტიტრით გადაიცემოდა პირდაპირ ეთერში უკრაინის დედაქალაქიდან, რაზეც საგარეო საქმეთა სამინისტროს წარმომადგენელმა X-ის საკუთარ გვერდზე დაწერა, თუ ეს შეცდომა იყო და არა განზრახ პოლიტიკური განცხადება, უნდა მოიხადო ბოდიში და გამოიძიონ ვინ დაუშვა ეს შეცდომა, ასეთია დიპლომატიური უწყების პოზიცია. ამერიკის თავდაცვის მდივანი მორიგ სკანდალს შეხვევა. ირკვევა, რომ პიტ ჰექსეტმა ჰუსიტებზე დარტყმის დეტალების სიგნალის კიდევ ერთ ჩატში გააზიარა. ინფორმაცია როიტერს ანონიმურმა წყარომ მიაწოდა. ჯგუფის წევრები იყვნენ მაღალჩინოსნის მეუღლე, ძმა და პირადი ადვოკატები. საინფორმაციო სააგენტოს წყაროს მონაცემებით ჩატში, რომელიც ჰექსეტის თანამდებობაზე დამტკიცების დროს ადმინისტრაციული საკითხების განსახილველად შეიქმნა, სულ 10 ადამიანი იყო დამატებული და ის სამხედრო დაგეგმვასთან დაკავშირებული ნამდვილად არ ყოფილა. დონალდ ტრამპის სახელმწიფო დეპარტამენტის რადიკალურ რეორგანიზაციას გეგმავს ინფორმაციას New York Times-ი ავრცელებს. გამოცემა წერს, რომ შტატების პრეზიდენტის ადმინისტრაციამ შესაბამისი განკარგულების პროექტი უკვე მოამზადა. მედიის მიერ მოპოვებული დოკუმენტიდან ირკვევა, რომ რეორგანიზაციის მიზანია მისიების შესრულების ოპტიმიზაცია, ასევე ფუჭი ხარჯების და თაღლითობის შემცირება. სტატიაში წერია ისიც, რომ თეთრი სახლი გეგმავს დიპლომატებისათვის სავალდებულო გამოცდა გააუქმოს. სამსახურში მიღებისთვის კი ახალი კრიტერიუმის შექმნას, მათ შორის პრეზიდენტის საგარეო პოლიტიკურ ხედვასთან თანხვედრა. საომარი მოქმედებები მიმდინარეობს ახლო აღმოსავლეთში. ხაზის სექტორში ისრაელის იარიშებს ბოლო 24 საათში 31 ადამიანი ემსხვერპლა არიან დაჭრილები. სახელის განცხადებით, გამოძიების შედეგად პროფესიული შეცდომების არგუმენტი თანამდებობიდან მოხსნეს სადაზვერო დანაყოფის მეთაურის მოადგილე მისმა ქვედანაყოფმა 23 მარტს ღაზაში, ქალაქ რაფაში ცეცხლი გაუხსნა სასწრაფო მანქანების კოლონას, რასაც სამაშველო სამსახურის 15 თანამშრომლის სიცოცხლე ემსხვერპლა. ისრაელის გამოძიების შედეგები უარყო პალესტინური წითელი ნახევარმთვარის საზოგადოებამ და გაეროს დამოუკიდებელი მოკვლევისკენ მოუწოდა. მსხვერპლი მოყვა ამერიკის შეერთებული შტატების იარიშებს იემენშიც. ადგილობრივი მედიის მონაცემებით ღამით განხორციელებული დაბომბვის შედეგად 12 ადამიანი დაიღუპა.
ისრაელმა 27 ფრანგ მემარცხენე კანონმდებელს ქვეყანაში შესვლა აუკრძალა. ფრანსი 24-ის ინფორმაციით თელ-ავივმა გადაწყვეტილება ფრანგი ოფიციალური პირების ისრაელსა და პალესტინაში ვიზიტამდე რამდენიმე დღით ადრე მიიღო. მედიის თანახმად გადაწყვეტილების მიზეზი საფრანგეთის პრეზიდენტის ემანუელ მაკრონის განცხადება გახდა. მან თქვა, რომ უახლოეს პერიოდში საფრანგეთი პალესტინის სახელმწიფოს აღიარებას გეგმავს. დაკლავ საქართველოს პარლამენტთან აქციის მონაწილეებსა და სამართალდამცველებს შორის დაპირისპირება იყო. აქციის მონაწილეებმა რუსთაველის გამზირის გადაკეთვა სცადეს, ადგილიდან პოლიციამ რამდენიმე მათგანი გაიყვანა. ამის შემდეგ აქციის მონაწილეებმა ლეონიძის ქუჩისკენ გადაინაცვლეს, სადაც ასევე დაპირისპირების ეპიზოდები იყო. განარიდეს ერთი პირი. ხმაური იყო ცენტრალურ გამზირზე გუშინაც. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით, ამით აქციაზე ორი პირი ადმინისტრაციული წესით აიყვანეს. როგორც უწყებაში კითხვის პასუხად კურიერს განუმარტეს, საუბარია პოლიციელისადმი დაუმორჩილებლობის მიღწევაზე. არსებული ინფორმაციით რუსთაველის გამზირზე გიორგი ორთოიძე და გიორგი სამხარაძე დააკავეს აქციის მონაწილეები დაკავებას უსამართლოდ მიიჩნევენ. გურჯაანის მუნიციპალიტეტის სოფელ ჩუმლახში ახალგაზრდა კაცი მოკლეს. ადგილობრივების ინფორმაციით მომხდარი სავარაუდოდ შურისძიებას და მხარეებს შორის წარსულში არსებულ კონფლიქტს უკავშირდება. თანასოფლელმა ცეცხლსასროლი იარაღიდან გასროლით 31 წლის დიმიტრი ჯავახიშვილი მოკლე დაიჭრა იქვე მყოფი ახალგაზრდა მამაკაცი. ექიმების თქმით, მას ჩაუტარდა შესაბამისი სამედიცინო დახმარება და მკურნალობას კლინიკაში განაგრძობს. მომხდარზე გამოძიება მიმდინარეობს. შემთხვევა სოფლის ცენტრში მოხდა, სადაც დამნაშავემ ახალგაზრდა კაცს რამდენჯერმე ესროლა. ძალიან კარგი ბიჭი იყო. და შემთხვევით მოვიდა, მან არცატრიალებდა. საიდანაც მოვიდა შემთხვევით, სახში მიდიოდა და რო დაინახა ხალხი მისულა იქა და ესეთი რაღაცა მოხდა. გასროლის ხმა კი დავიდა. რამდენი გასროლის ხმა გაიგეთ? 4. ანჩხუთის სოფელ შუხუთში ტრადიციული სახალხო შეჯიბრი ლელობურთი გაიმართა. ერთმანეთს ზემო და ქვემო შუხეთის მცხოვრებლები ეჯიბრებიან ლელობურთის დაწყებამდე წელს სოფელ შუხუთში სხვადასხვა ღონისძიება დაიგეგმა, მათ შორის მოეწყო ადგილობრივი მეწარმეების გამოფენა. გაყიდვა გაიმართა ჯგუფ ურსას კონცერტი. 2019 წელს ლელობურთს არამატერიალური კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის სტატუსი მიენიჭა. ტრადიციულად გაიმართა ლელობურთის თამაში, რომელიც ტრადიციულად აღინიშნება ყველა აღდგომის დღესასწაულზე. დღევანდელ დღეს გამარჯვებული არის ზემო და ქვემო შუხუთს შორის ზემოურები. მინდა მიულოცო გამარჯვებულებს, ასევე სრულად საქართველოს მინდა მიულოცო აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაული. დღევანდელი დღე დატვირთული იყო სხვადასხვა ღონისძიებებით, რომლებიც ძალიან საინტერესო წარიმართა. ასევე დღე გაალამაზა ჯგუფმა ურსა, ვფიქრობ დღევანდელი დღე შედგა და ძალიან საინტერესო წარიმართა. ასეთი იყო კურიერი 6 საათზე დღის ყველა ამბავი. რცლად შეგიძლიათ ნახოთ რუსთავი 2 ჯიზამე. ხვალამდე გემშვიდობებით.